A, ჩვენ დავუნდით ეთერში. ეკატერინე სიმაკურიძე, როგორც თქვით, არის ჩვენი სტუმარი, ის წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაციას დემოკრატიის ინდექსის საქართველოს. მივესალმებით მას. გამარჯობა. მოგესალმებით. გადაცემაში სტუმრობისთვის და თქვენ ინტერვიუ იყო Interpress News-ზე, სადაც თქვენ ამბობთ ასეთ რამს, რომ ხელისუფლების აგარო პოლიტიკა აღდგენილია ევროინტეგრაციისადმი მოსახლეობის სტაბილურად ძალიან მაღალ მხარდაჭერას. Ანუ ევროინტეგრაციისკენ არ მიყავს ქვეყანა ამ ხელისუფლებას. ასე ფიქრობ და რატო ფიქრობ ამას? Ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ რასაც უყურებთ 12 პუნქტის შესრულების პროცესს, არის ერთგვარი ფრთხილი დამოკიდებულება ხელისუფლების გარკვეულ საკითხებს ასრულებენ, რასაც რა თქმა უნდა ვერ უარყოფთ და ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე. Არის გარკვეული მნიშვნელოვანი მიმართულებებითაც წინსვლა, მაგრამ რამდენიმე საკვანძო საკითხია, რომელზეც ქართული ოცნების ხელისუფლება ამბობს, რომ არც კი აპირებს შესრულებას. Ეს საკვანძო საკითხი არის ისეთი მნიშვნელობის, რომლის გარეშეც დიდი ალბათობით თუ კი ყველაფერი დამოკიდებული იქნება მხოლოდ 12 პუნქტის შესრულებაზე და ამ მხრივ საქართველოს შეფასებაზე, დიდი ალბათობით ჩვენ წარმატებას სტატუსის მიღებაში ვერ მივახწევთ. ეს არის სასამართლო პირველ რიგში. სასამართლოს მიმართულებით ხელისუფლება თავდაპირველადვე არ აღიარა რა იყო გასაკეთებელი და ის რაც გააკეთა ყოველგვარი ასე ვთქვათ ჩართულობითი პროცესის განსხვავებული აზრების მოსმენის გარეშე არ პასუხობს იმას, რა მოლოდინიც ევროკავშირს აქვს ამ რეკომენდაციებიდან. ანუ გამოდის, რომ არაფერი მნიშვნელოვანი არ გაუკეთა. უფრო კონკრეტულად ვთქვათ, აი იგივე სასამართლოსთან დაკავშირებულ რეკომენდაციაში რაზე ჭედავს ასე ვთქვათ ხელისუფლება? მე საერთოდ 12 პუნქტზე როცა ვაკეთებ შეფასებას, ყოველთვის ვცდილობ ამოვიდე კაფიოდ, რაც არის მოთხოვნილი რეკომენდაციიდან. ყველა რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, ასეთი კონკრეტული არ არის, მაგრამ როცა რეკომენდაცია ამის საშუალებას იძლევა, ასეც ვიქცევ. სასამართლოს ამართებაში საკმაოდ კაფეოა, ხელისუფლებას უნდა დაემტკიცებინა სტრატეგია და სამოქმედო გეგმა სასამართლო რეფორმის, რომელიც უნდა ყოფილიყო ჩართულობითი პროცესი დამტკიცებული და ეფექტური გეგმა უნდა დაემტკიცებინა. ეს ნიშნავს იმას, რომ გეგმა უნდა იყოს პრაქტიკაში აღსრულებადი. შედეგად მივიღეთ რა, რომ ჩართულობითი არ ყოფილა პროცესი და სტრატეგია და სამოქმედო გეგმა არის ცოტა უცნაური დოკუმენტი, რომელსაც არ აქვს არც ვადები, არც შესრულების განრიგი, არც პასუხისგებელი პირები, არც ინდიკატორები, რა შემთხვევაში შეიძლება ეს გეგმა შესრულებულად. შინაარს რაც ეხება სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის, რა თქმა უნდა, ის არ ასახავს იმ პრობლემებს, რაც ძალიან ბევრჯერ არის ასახული სხვადასხვა საერთაშორისო რეკომენდაციებში ან ეროვნული აქტორები, რასაც მიიჩნევენ პრობლემად. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად რაღაცა 15 გვერდიანი დოკუმენტი არის ამ მომენტისთვის დამტკიცებული და ქართული ოცნება თვლის, რომ შესრულებულია ეს კონკრეტული საკითხი, ასე ვერ ჩაითვლება, იმიტომ რომ ეს არ არის აღსრულებადი გეგმა. მეორე ეს ეხება მაინც იუსტიციის საბჭოს ფორმირებას, მოსამართლეების დანიშნვას. ძალიან ისეთ ნაკლებ მნიშვნელოვან, ნაკლებად მტკივნეულ საკითხებს, რაც შეიძლება იყოს სასამართლო სისტემაში დღეს, მაგალითად თარჯიმნის მომსახურების გაუმჯობესება, ან მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის კრიტიკული სტატუსის მიღების თვალსაზრისით შეზღუდულ შესაძლებლობ მქონე პირების ხელმისაწვდომობის გაზრდა. ხო, მაგაზე არ იქნებიან წინააღმდეგია. ხო, მსგავსი საკითხები. ასევე მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება იყო იუსტიციის საბჭოს ძირეული რეფორმა, ასეც არის მოხსენიებული და ძირეული რეფორმა ნიშნავს იმას, რომ როგორც შემადგენლობა და კომპლექტების წესი უნდა განისაზღვროს ახლებურად, ასევე საბჭოს მუშაობის პროცედურები. ამ მხრივ საერთოდ არ არის არაფერი გათვალისწინებული იმ რეფორმაში, რაც ვენეციის კომისიაში არის გაგზავნილი ამ დროისთვის. ასევე მოსამართლეების დანიშნვის კუთხით გარკვეულ რამდენიმე საკითხს ეხება, ძალიან მარტივად რომ ვთქვა, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შეფასების, კანდიდატების შეფასების წესი გავრცელდება პირველ და მეორე ინსტანციის მოსამართლეობის კანდიდატების შეფასებაზე. და ჩვენ დავინახეთ ძალიან კარგად, რომ ის შეფასების წესი, რაც მოქმედებს დღეს, ამან არ დააზღვია უზენაეს სასამართლოში ისეთი მოსამართლეების დანიშვნა, რომლებიც როგორც საერთაშორისო, ისე ეროვნულ დონეზე ძალიან გაკრიტიკებულები იყვნენ, როგორც კომპეტენციის, ისე კეთილსინდისიერების კრიტერიუმების ვერ დაკმაყოფილების გამო. ამიტომ ეს ვერ ჩაითვლება ეფექტიან ნაბიჯად, აქ რეკომენდაციებს უნდა
გაუკვეთ ისევ, რომლებიც სხვადასხვა დროს წლების განმავლობაში გაიცემოდა საქართველოსთან მიმართებაში და იქ არის ძალიან კაფიო კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს. დეპოლიტიზირება, მაგალითად მოსამართლეების დანიშნვის პროცესის იურიდიული კომიტეტი პარლამენტის რომ უნდა ასაბუთებდეს თავის შერჩევას, რატომ ჩათვალა რომ ინსახურებს კონკრეტული კანდიდატი მოსამართლის მაღალ თანამდებობას, ამ ტიპის მიმართულებებით არაფერი შემოთავაზებული ამ ცვლილებებით არ არის. Ანუ გამოდის რომ თქვენ ფიქრობთ რომ მარტივად რომ დავყოთ შესრულებაში მაგალითად 10 ფულიანი სისტემით რომ შევაფასოთ რამდენ ფულს დავუწერდით. ყველაზე ცუდად შესრულებული არის სასამართლო, ალბათ ერთ ფულს დავუწერდი იმის გამო რომ მართალია თვითონ რეკომენდაცია პირდაპირ ამას არ ითვალისწინებს, მაგრამ სასამართლო გადაწყვეტილებების გაცემა სულ იყო პრობლემა საქართველოში და ბოლო წლებში კიდევ უფრო გამწვავდა ეს პრობლემა, საერთოდ აღარ გაიცემა პრაქტიკულად გადაწყვეტილებები და არ ქვეყნდება პროაქტიულად, ეს ძალიან აზარალებს სასამართლოს დამოუკიდებლობას. ჩვენ ვერ ვხედავთ სასამართლოს პროდუქტს, ხო რაც ქვია. ხო, სასამართლოზე არ გეკითხებით. ზოგადად, აი 12 რეკომენდაციის შესრულება რომ შევაფასოთ, არა რაოდენობრივად, არა ხარისხობრივად, აი 10 ბალიანი შკალაში რამდენს დავიწერეთ? რა ნიშანს დაუწერეთ გაკვეთილი? ესე ქულები არ მიმინიჭებია და არა, რა შევაფასოთ, ან ხარისხობრივად რომ შევაფასოთ, ძალიან დიდი ჩავარდნა არის ჩემი აზრით ის რომ პრაქტიკაში აღსრულება ამ რეკომენდაციების, რომ მთელი პროცესი მიდის პარლამენტში და საკანონმდებლო დონეზე. ამას ჭირდება ყველაფერს პრაქტიკული დემონსტრირება, რომ ჩვენ შეგვიძლია ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ხან აუცილებელი იყო, ხან სულაც არ იყო, შეიძლება აუცილებელი, მაგრამ კარგია რომ განხორციელდა, ეს როგორ აისახება პრაქტიკაში. ამ მხრივ ძალიან პრობლემური არის ელიტური კორუფციის დანაშაულების გამოძიება, მაგალითად, კი ბატონო, სააგენტო ანტიკორუფციული მიმართულებით დადებითი ცვლილებები არის სახეზე, მაგრამ სერიოზულ პრობლემად რჩება გამოძიებები. გამოძიებები როგორც ანტიკორუფციული დანაშაულების, ასევე ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ძალადობების ეფექტიანი გამოძიება, მოწყვლადი ჯგუფების მიმართ ძალადობები და ასე შემდეგ. იმპლემენტაცია მთელი რიგი კანონმდებლობის არის. თქვენ ევროკავშირის ადგილზე იყო, ჩაუთვლიდი ამ შესრულებულად ძირითადად ამ საკითხს? ამ ეტაპზე ძალიან გამიჭირდებოდა სასამართლოს გამო, გამოძიებების არაეფექტურობის გამო, დეპოლარიზაციისთვის ხელისუფლებას სამწუხაროდ თავის მხრივ. აქ ის თემაა, რომ აკაკური მხრივი მოძრავა უნდა იყოს, ხო? კი ბატონო, ოპოზიცია რამდენად გადადგა, თქვა ნაბიჯი. ოპოზიციასაც შეეძლო უფრო უკეთ ემოქმედა, მაგალითად დარჩენილი იყო სამუშაო პროცესებში და მე ყოველთვის ამაზრზე ვიყავი თავიდანვე, მიუხედავად იმისა, რომ აზრთა სხვადასხვაობარი და შეიძლება მოლოდინი მართლაც არ გქონდა, რომ თუნდაც სასამართლოს მიმართულებით, ეს მწვავე საკითხების მიმართულებით იქნებოდა შედეგები, მაინც უნდა მიიღოთ მონაწილეობა, ეს იქნებოდა მათი მხრიდან გამოხატული სწორედ დეპოლარიზაციის მიმართ ნაბიჯი. დეპოლარიზაციისთვის ყველაზე მთავარი არის, რომ დიალოგი შედგეს განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს შორის. რა თქმა უნდა, ოპოზიცია შეეძლო უფრო ეფექტურად ემოქმედა, მაგრამ ხელისუფლების მხრიდან არ გადადგმულა ნაბიჯები იმ თვალსაზრისით, რომ მთელი რიგი ჯგუფები, სამუშაო ჯგუფები არ იყო გახსნილი დიალოგისთვის. მთელ რიგ სამუშაო ჯგუფებში ფაქტობრივად შესული წინადადებები თუ რეკომენდაციები გათვალისწინებული არ ყოფილა და ეს არ უწყობს ხელს დეპოლარიზაციას. ამიტომ საკვანძო მიმართულებები არის, რომელიც ჯერ კიდევ შესასრულებელია. მე იმეც ვიტოვებ, რომ წლის ბოლომდე შემოდგომამდე უფრო გააქტიურდება ამ ხრივ მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ იმედი რასაფუძნებს ჯერ კიდევ წინ, ხო, ნუ ჯერჯერობით რა ვიცი ესე. მინდა მჯეროდეს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მიღება. აი ამჟამად დღეს არსებულ ვითარებაში რამე შეუძლია თქვა, იგივე პარლამენტში არსებულ ოპოზიციონერებს რაიმე დადებითი წვლილი შეიტანონ ამ საქმეში, თავის მხრიდან რაღაც ინიციატივა გამოიჩინონ? ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო გამოსავალი ახლა იქნებოდა მაქსიმალურად გამოიყენონ საპარლამენტო ფორმატები, პლენარული სხდომის ტრიბუნა, კომიტეტები, მინისტრების დაბარება.
კი ბატონო, ministrebis dabarebam, sva tanamdebobis pirebis dabareba es unda gaxdes qoveldghiuri rejimi saparlamento tskhovrebis, sadats isaubreben aghmasrulebel uzqebebtan ertad, shesasrulebel qela im sakitxze, romelits aseti problemuria da unda vachvenot moklet es dialogi da shemdeg ukve imedi maqs rom zustat imito tu movaxdent ai am dialogis shesadzleblobis demonstrirebas, es ikneba mishnelovnat gatvalisnebuli evrokavshiris mkhridan. Წარმოუდგენელია, იმიტომ რომ რაღაც ოპოზიციის ნახევარი ფაქტობრივად პარლამენტს ბოიკოტს უწყობს. სამწუხაროდ ბოიკოტი ახლა არ ჩანს როგორც გამოსავალი, არც წინა პერიოდებში არ ჩანდა. ჩვენ გვინახავს ბოიკოტები 2020 წლიდან მოყოლებული იყო, ხანგრძლივი ბოიკოტები იციან საქართველოში და ხანგრძლივი ბოიკოტი არ არის ეფექტური ბოიკოტი. ბოიკოტს აქვს ძალიან მოკლევადიანი, ასე თქვა, დანიშნულება და მიზანი. თუ ბოიკოტი მოკლევადაში თავის მიზანს ვერ აღწევს, და ის გადაიზრდება უკვე დაუსრულებელ ბოიკოტში, ეს არის ხარვეზი დემოკრატიის და ეს არ არის ეფექტიანი ბოიკოტი. ამიტომ უნდა გამოვიდეს ასეთ შემთხვევაში პოლიტიკური პარტია ბოიკოტიდან და დაუბრუნდეს სამუშაო. ოპოზიციონერები ვინც არიან, ყველა არ არის ხო ბოიკოტის მომხრე და ვიღაცები დარჩნენ. მუშაობა და ვისაც უნდა იმათმე ისო. კელი დეგნანის ინტერვიუ ახსენე ინტერპრეს ნიუსთან და იქ ამბობს კავატონი კელი ასეთ რამს, რომ აქციები მნიშვნელოვანი გზაა, მაგრამ სხვა გზებიც არსებობს. Mă ჩორის პარლამენტში მუშაობა, აშშ-ის პოზიცია, რომ პოლიტიკურმა ლიდერებმა უნდა გამოიყენონ პარლამენტი. Nu am asta de ce ne-am bătut. Zalion Șovani, o gând strategii ulat gans hobulat gamoiren, un aribare pe opoziție, tanam de bobis pire pe parlament. Scoate și ori, am tormeti punctis șesrule bis parglep și reglament și șevida sulile bebida, ministrul bis dabareba upro marti vigahta procedurul, upro șirat șeidzle bis ni dabare bulikne, parlament și da ahla eset șeidzle baroc, da mate vid gamoiren bulikne, srogorți mecanisme. Ce e problema? Anum de bluba și im dena, dar agoc, sram dena dat cu axus, ahmas rule bel șto și da, am de blubis, ah srule bel. Ამიტომ კიდევ უფრო რელევანტური იქნება, რომ ოპოზიციამ სწორედ აღმასრულებელი ხელისუფლების დაბარების გზით აწარმოოს ეს დიალოგი და თანაც საჯარო დაჩვენოს საზოგადოებას. Საგამოძიებო კომისია საკმაოდ ეფექტური მექანიზმი, რომელიც საერთოდ არ გამოიყენა ოპოზიციამ, თუ ვერ გამოიყენა, თუ არ ვიცი რა გააკეთა. Რომელიც შეეძლო გამოეყენებინა საქართველოს ქართული ეთნების მხარდაჭერის გარეშე. Და აი სახალხო დამცველზე რატო გაიჭედა სიტუაცია? Სახალხო დამცველზე მე მგონია, ჩემი აზრით, იმიტომ გაიჭედა, ასე ვთქვათ, რომ მართალია 19 კანდიდატი იყო განხილვაში, მაგრამ რეალური კონკურენცია არ იყო. Მაინც არ იყო ფართო არჩევანი. Da, განსხვავებული პოლიტიკური პრეფერენციების მქონე პარტიების პირობებში, რომლებსაც უწევთ ხო კონსენსუსის მიღწევა და ერთი სახალხო დამცველის არჩევა, ეს არჩევანი არ იძლეოდა კარგი დიალოგის შესაძლებლობას. Ეს პარტიების მხრიდან ახლა უკვე მეორე ეტაპზე ძალიან რთულია, ახლა იმაზე საუბარი, თავიდან უნდა დაიწყოს ეს პროცესი და ამ პროცესის მიმართ. Ანუ ახლა ვინც დარჩა, ვთქვა, ანუ ის 9 კაცი დაასახელა ხელისუფლება, მე მგონი, ხო, ისე ზად არის. Მაგაცებს შეთახტენ საუბარი. ისე ზად არის, რომ კომიტეტმა რომ დაუჭირა მხარი ამას. Არა, იმას არ ვამბობ. Ანუ ხელისუფლება ვთქვა ბოლოს, რომ აი რაღაც 9 ადამიანი ვისაც ზად არ, ხო, კანდიდატს დაუჭირა. ეს იყო კომიტეტზე რომ დაუჭირეს მხარი. Იმ სამს არ დაუჭერ მხარს თქვენს, ხო? Da, am văzut asta. Am trăit adamian și ari, se trebuie să cerem opoziția mas mistes, cumva. Ha, mă ყველა კანდიდატის გაცნობის შესაძლებლობა მომეცა დოკუმენტურად, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შევისწავლე მათი საქმიანობის შესახებ, განათლების შესახებ ინფორმაცია და ამაზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ცოტა იყო სახალხო უფლებადამცველობის გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელზეც საზოგადოებამ შეიძლება თქვას ენდოს და თქვას, რომ აი მომდენო 6 წლის განმავლობაში ეს კარგად შეასრულებს სახალხო დამცველის ფუნქციას. Გამოცდილების თვალსაზრისით, გამოცდილებას დიდი მნიშვნელობა ენიჭება თვითონ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც, რომ არის ეს ხაზგასმული კრიტერიუმებს შორის. Ამიტომ მართლაც როგორ უნდა ვენდოთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც არასდროს საჯაროდ არ გამოჩენილან, არ ვიცით მათ ფართო საზოგადოებამ არ იცის მათი საქმიანობის შესახებ ბევრი არაფერი. Ამიტომ ამ თვალსაზრისით იყო ეს სია ცოტა რთული, დიდი არჩევანი არ ყოფილა. Მე როგორც ანუ ამ საკითხს უიმედოდ უყურებთ როგორც. Არა, მე როგორც ვიცი, აქ ასეთი ამბავია, რომ ყველა კანდიდატზე ესე იგი ხელისუფლება ეთყობა, რა ვიცი, ეს სუსავალებს თუ ვიღაცა თავის ქეშერდოვებს, რომ ნახონ მისი Facebook სტატუსი, ჩხრიკავენ ოდესმე რამე თუ აქ ხელისუფლების წინააღმდეგ ნათქვამი და
tu ak ragatsa kritikuli postebi ai ezar mere arao kritikaze ki ara gvako ragats iset moçodobebi aru da kondeso khelisuplebis shetsulis ken tu danfo ara asetebis me igve Georgi Murjanazes mengoni aset moçodobebi var khonia ho an ragats tu akhvelit iset sheuraqop ert moedavnen ro sheuraqopel komentarebs terdio chemoshrebis mertu anabashidze sqo tan ra vigatsa vigatsa mitingzia nam qopio sadats chuens gadadgomas im tkhvit kho mitingze vin ara ino qopio sadats chuens gadadgomas Mă mgonia, rom, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმ ძალიან მაღალ მხარდაჭერას, ხალხის მხარდაჭერას ევროინტეგრაციის პროცესის მიმართ, რაც ფიქსირდება უკვე რამოდენიმეჯერ და დიდი ხანია პრინციპში. Უკრაინაში ომის დაწყებიდან მოყოლებული შემდეგ გამოკითხვებით, რაც დასტურდება და თანაც მზარდიც არის, ხო, ანუ არ არიკლებს ეს მხარდაჭერა მიუხედავად იმ რიტორიკისა, მიუხედავად იმ კამპანიისა, რაც აი 9 კაციანი განაყოფის მხრიდან წარმოებს და ხელისუფლებასთან არის პირდაპირ. თვითონ გობახიძეც არ აკლებს ახლა. თვითონ ხელისუფლება ძალიან გააქტიურდა. მიუხედავად ამისა, ხალხის ხარდაჭერა ევროინტეგრაციის და ნატოში გაწევრიანების მიმართ არის სტაბილურად მაღალი და მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ეს უნდა იყოს გადამწყვეტი, თუმცა ასევე მგონია, რომ ევროკავშირი ეცდება მაქსიმალურად მეტი რეფორმა დაინახოს შესრულებული და ამიტომ არის რომ უფრო მეტად ასგვაძლევენ რეფორმების შესასრულებლად. ჩვენ უნდა ვეცათ ამიტომ ევროკავშირი უფრო არის მოდელებული რომ შევასრულოთ ვიდრე ქართული მხარე. ჩვენი მხრიდან ყველა აქტორმა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ რაც შეიძლება მეტი გავაკეთებინოთ ქართული ცნების ხელისუფლებას, შემდეგ უკვე იმედი მაქვს რომ წაგვეშველება ხალხის ძალიან მაღალი მხარდაჭერა და ეს იქნება მნიშვნელოვნად. Და ბოლოს ერთი კითხვა მინდა მე, აი დაუშვათ თქვენ იმით, აი რას შედაუშვათ მივიხედეთ ეს სტატუსი, აი რას შეცვლის ეს? Რა ხალხს რა ხელია კიდე? Ან პოლიტიკურ პროცესს რანაირად წარადგენა? Პირველ რიგში რუსეთისგან მომდინარე საფრთხეების თვალსაზრისით, საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით საქართველოსთვის არის ძალიან დიდი დაცვის მექანიზმი. Თუ არა ევროკავშირში ინტეგრაცია, მაშინ რა პერსპექტივა აქვს სხვა საქართველოს, ხომ? ვიტრიალებთ საუკეთესო შემთხვევაში იმ წრეზე, რა წრეზეც ვიტრიალებთ 30 წელია, ან კიდევ უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ველოდები რომ იმის შემდეგ ის კანონიც გაცოცხლდება, კანონ პროექტი რაზეც დაიწყეს საუბარი რომ რაღაცა აგენტის სტატუსი ის უნდა მიანიჭონ არასამთავრობო ორგანიზაციებს და სხვადასხვა ტიპის შეზღუდვები დემოკრატიის ასეთი ინიციატივები კიდევ უფრო გახშირდება რომ არაფერი თქვა რუსეთიდან მომდინარე სხვა ტიპის საფრთხეებზე. ამიტომ ჩვენ სხვა ალტერნატივა ვფიქრობ არ აქვს გარდა იმისა რომ ჩვენ მოწოდებით ვართ ევროპული ყაიდის საზოგადოება, ჩვენ ვიბრძვით თვის საკუთარი უფლებებისთვის, თანასწორობისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ხო, თუ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ერთი მხრივ ეს საკითხები, ეს საფრთხეები იქნება დარეგულირებული და მეორე მხრივ გაუმჯობესება პროგრესი ქვეყანაში კიდევ უფრო მეტი რეფორმის გატარებით, რომელიც ევროკავშირის მხრიდან. ხო, მოკლედ, ვაინც იქეთ ფლანგზე დაფიქსირდებით, მთავარი ეგ არის ამ შემთხვევაში. მადლობა დიდი, ეკატერინე ციმაკოვა, ხო, ჩვენი სტუმარი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე გემშობებით კვირამდე, კვირას 8 საათზე გადაცემაში პოლიტიკალაკი შევხვდებით ერთმანეთს.
კარგად დაგეგმოთ ნახვამდის.